კახეთის საინფორმაციო ცენტრის პრესკლუბში სახალხო დამცველის აპარატის და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები საჯარო მოხელეთა კონკურსის მონაწილეებს შეხვდნენ, რომლებიც ამბობენ, რომ ტესტირების შედეგად მაღალი ქულები მიიღეს, მაგრამ გასაუბრებაზე დაიწუნეს და სამსახურიდან გაათავისუფლეს. მიუხედავად იმისა, რომ გამგებლის ძალიან საკმაოდ კეთილ განწყობა აქვს, ძალიან დიდი სურვილიც აქვს, რომ დამტოვოს სამსახურში. მიუხედავად ამისა, მას არ აქვს ძალა. მიუხედავად იმისა, რომ არჩეული გამგებელი არის, მას არ შეუძლია წინააღმდეგობა გაუწიოს მხარის გუბერნატორს პირადში უკაშოს, რომლის უშუალო დირექტივას მოხდა ჩემი დათანხმება. Which are დანიშნული. Მან აიღო ჩემზე საკმაოდ დაბალი ქულა და მე მომევიდა უარი. უარის მიზეზი არის ის, რომ ვარ რესპუბლიკური პარტიის წევრი. ახმეტაშის ეროვნული დევნამიტის რესპუბლიკელები, ოღონდ ეს სამთავრობო ამიდან არ ხდება, ეს ხდება კონკრეტულად მაჟორიტარი დეპუტატის მიერ, რომ ის არჩევს პირადი შეხედულებები. Ათ მიიღეს ტესტირებაზე საკმაოდ მაღალი ქულები, თუმცა გასაუბრების ეტაპი ვეღარ გადალახეს და ისინი არ დაინიშნეს სამსახურში. აღნიშნულის მიზეზა ზოგიერთი ასახელის პირად კონფლიქტს, ზოგიერთი ასახელის პოლიტიკურ მოტივებს, სახალხო დამცველის აპარატის შეისწავლის სრულყოფილი საქმის მასალებს და დადებს გამოკვლევის შედეგების შესაბამის დასმას. ჩვენ როგორც სათანადო მისიას კონკურსებზე და გასაუბრების ეტაპზე გურჯაანის და სხვა მუნიციპალიტეტებში არ ვერ ვახორციელებდით, ამიტომ საინტერესო იყო იმ კუთხით, რომ მე მოვისმინე იმ კონკურსატების პრეტენზიები, რომლებიც ამბობენ, რომ მათ წარმატებით გაიარეს როგორც ტესტირების ეტაპი, ასევე გასაუბრების ეტაპი, თუმცა მათ ამდენებში მიიღეს უარყოფითი პასუხი. ჩვენ შევისწავლეთ საქმეებს და შემდგომ უკვე მივიღებს გადაწყვეტილებას ამ პირებთან მიმართ სამართლებრივი დახმარების შესახებ.